აი ამ ბულგარელებთან კონფლიქტს თუ შეიძლება ითქვას შეეწირა კიდევაც კონსტანტინეს დედის პოლიტიკური კარიერა. თუ შეიძლება ასე ითქვას და ბულგარელებთან ბულგარელებთან ერთ-ერთი დაპირისპირების დროს ბიზანტიის მარცხი იყო ის მიზეზი, რომელმაც დედამისის პოლიტიკურ გავლენას დაუსვა წერტილი. ანუ 917 წელს მოხდა ერთ-ერთი შეტაკება ბულგარელებთან. ამ ლაშქარს, ბიზანტიურ ლაშქარს სარდლობდა ერთ-ერთი ესეთი ცნობილი გენერალი ლეონ ფოკა. ფოკების ოჯახზე ჩვენ კიდევ შემდეგებზე არაერთხელ ვისაუბრებთ და არაერთხელ შევეხებით. და ლეონ ფოკა 917 წელს ბულგარელებთან ბრძოლაში ამარცხდა, რაც იმდენად ტრაგიკულად აღიქვა სამეფო კარმა, რომ მაშინვე ბიზანტიის პოლიტიკურმა ელიტამ იზრუნა რაღაცნაირად კონსტანტინეს დედა ჩამოეშორებინათ მისი მეურვეობისგან. ანუ კონსტანტინე 14 წლის არის ამ დროს, შეიძლება ითქვას ახლოს არის, მოახლოებულია მისი გასრულწლოვანება, მაგრამ მაინც, როგორც ჩანს, სასახლეში ჯერ არ უნდათ. კონსტანტინემ აიღოს ხელისუფლების სადავეები ხელთ და ამიტომ ყველანაირად ზრუნავენ, რომ მას ახალი მეურვე მოუწევნონ. ახლა ვიდრე ამ ახალ მეურვეზე გადავიდოდეთ, აუცილებლად აღნიშნეთ, თუ ზოგადად ბიზანტია ბულგარელების პრობლემას რა ჭრილში განიხილავდა. საერთოდ ბიზანტია მიიჩნევდა, რომ ბულგარეთი და ბულგარელების პრობლემა ეს არ იყო მისი საგარეო პრობლემა. ბიზანტიის აზრით ეს იყო მისი საშინაო პრობლემა. ანუ ბულგარელებს ის გარეშე მტრად და საგარეო პოლიტიკის ნაწილად არ აღიქვამდნენ. ანუ ბიზანტიელები და ბიზანტიური პოლიტიკური თეორიის თქმა ღმართმენით, ბულგარელები სახლობენ ბიზანტიის ტერიტორიაზე, ანუ ტერიტორიაზე, სადაც ისინი სახლობენ, ეს არის ბიზანტია, უბრალოდ ერთ-ერთი უცხო ენოვანი ელემენტია ამ ტერიტორიაზე. მოგეხსენებათ, ასეთი უცხო ენოვანი ელემენტი ბიზანტიას ძალიან ბევრ ტერიტორიაზე და ძალიან ბევრ რეგიონში ჰყავს. და აქედან გამომდინარე, მაშინ, როდესაც ბულგარელები იწყებენ რაღაცა ფორმის ავტონომიისთვის ბრძოლას, ან თუ გნებავთ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა დაარქვით, ან თუ გნებავთ ბიზანტიური პოლიტიკური გავლენისგან გათავისუფლებისთვის ბრძოლა, რაც გნებავთ ის დაარქვით, ბიზანტია ამას აღიქვამს როგორც შიდა ჯანყს. ანუ ის ამას არავითარ შემთხვევაში, ანუ ნუ აგვერევა, აი თქვათ, სხვანაირად განიხილავს ბიზანტია და შესაბამისად სხვანაირად მოქმედებს და შესაბამისად სხვანაირი სადამსჯელო მექანიზმები აქვს ბიზანტიას ბულგარელებთან მიმართებაში და სხვანაირად განიხილება, ასე ვქოთ, იგივე მე-11 საუკუნეში, ვქოთ, სომხების საკითხი და თუ გნებავთ ქართველების საკითხი. ეს ერთი და იგივე არავითარ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ბიზანტიის ერთი და იგივე არ არის. და თქვენ ეს კარგად უნდა დაიმახსოვროთ, უნდა გავითვალისწინოთ ეს დეტალი, იმიტომ რომ მეორე მე-11 საუკუნის უბრალოდ ამბების მიმოხილვისას ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ანუ ბულგარელებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბიზანტია არ აღიქვამს როგორც გარეშე მტრად, ეს არის მისთვის შიდა პრობლემა და ამიტომ მათ ნებისმიერ პროტესტს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ცენტრალური ხელისუფლების მიმართ ისინი აღიქვამენ როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ შიდა ჯანყს. აი ამიტომ აი ეს ბულგარელების პრობლემის მოგვარება შეიძლება აი ამის გამოც გაჯანმრთელდა, იმიტომ რომ თვითონ ბულგარელები სხვანაირად ნათქვავდნენ აი ამ თავიანთ პროტესტს. ეს იყო მათი აზრით ეროვნული, ასე ვთქვათ, რამდენადაც შეიძლება სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, ან თუ გნებავთ ხა ეს პირველ ფრაზები რომ არ ვიხმაროთ და მაინც მე შუა საუკუნეებისთვის ეროვნული და სახელმწიფო, ეს მაინც და მოცოდა საფრთხილოა ამ ფრაზების გამოყენება, ხო, შუა საუკუნეებში.
ამიტომ დავარქვათ აი ბიზანტიური პოლიტიკური გავლენის ბრძოლა ამათთვის, ან ბულგარელებისთვის და ბიზანტიელებისთვის, აი ბულგარელების ეს ნებისმიერი მცდელობა არის მათ ტერიტორიაზე მცხოვრები ერთ-ერთი ეთნიკური ჯგუფის ჯანყი. მაგრამ ყოველთვის ისინი ამას აღიქვამენ საკუთარ ტერიტორიებს. და სხვანაირად აი ამ პრობლემისთვის ოფიციალურ ბიზანტიას არც არასდროს შეუკრებს. ახლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ანუ 917 წელს დამარცხდა ლეონი ბულგარელებთან ბრძოლაში ეს აღქმული იქნა როგორც ბიზანტიის დე ფაქტო მართველის ერთგვარ შეცდომად, სერიოზულ შეცდომად. ამიტომ მის შეცვლაზე დაწყო პოლიტიკურმა ელიტამ ზრუნვა და ამჯერად ყურადღება შეაჩერეს ისევ მცირეაზიური წარმოშობის სამხედრო არისტოკრატიიდან გამოსულ პიროვნებაზე, რომელსაც სახელად ვთქვი რომანოს ლაკაპინოსი. რომანოს ლაკაპინოსი პრაქტიკულად ქვეყანას მართავს 920-დან 945 წლამდე. მართალია, აი მთელ ამ წლებში დაავადება დაიმოხრა და გაითვალისწინა კონსტანტინე იქნება დე იურე მმართველად. მაგრამ რეალურად მას ჯერ ხელისუფლებასთან ხელი არ მიუწვდება. თავდაპირველად თავისი არასრულ უწყლოვნების გამო და შემდეგ უკვე რომანოზის რაღაცა სიძლიერის გამო, რომელიც ცოცხალი თავით აღმოჩნდა თავის უფლებებს ტახტზე. რომანოზს ხუთშორი ძალიან ჭკვიანი პოლიტიკოსიც გამოდგა და მან თავისი მდგომარეობის დამყარება ქორწინებითაც მოახერხა, იმიტომ რომ კონსტანტინეს ცოლად შერთო თავისი შვილი ელენე და აი ამით ავტომატურად მოიპოვა აი ესეთი ტიტული მკვიდრდება ბიზანტიაში ამ პერიოდში, ანუ უკვე დამკვიდრებულია მეცხრე საუკუნეში, ანუ მეათე საუკუნეში არის ეს ტიტული მხმარებაში, ჰქვია ბასილიო პატორი, ესეთი ტიტულია, რომელიც ნიშნავს იმპერატორის მამას და პრინციპში ბასილიო პატორები არიან ხოლმე იმპერატორების სიმამრები. ბასილიო პატორიდან რომანოზი ძალიან მალე და ძალიან მარტივად გახდა კეისარი. კეისარი უკვე იმპერატორის შემდეგ მეორე პირია, მოგხსენებათ იერარქიულად. და კეისრის შემდეგაც ასევე ძალიან მალე მოახერხა თავისი თავი თანა იმპერატორად ეკურთხებინა და აი ასე და ამგვარად მან შეძლო ხელისუფლების რეალურად ხელში ჩაგდება. როგორც აღნიშნე, რომანოზი არის სამხედრო არისტოკრატის წარმომადგენელი, ამიტომ ის მთელი თავისი მოღვაწეობის პერიოდში რა თქმა უნდა ყურადღებას ამახვილებს სამხედრო ოპერაციებზე. არაბების წინააღმდეგ არაერთ ბრძოლას მართავს, სხვათაშორის წარმატებულათაც და ძირითად აქცენტს აკეთებს აი სწორედ ამ პრობლემის მოგვარებაზე. მაგრამ უკვე წლები რომ გავიდა და კონსტანტინე რომ გახდა სრულწლოვანი, ბუნებრივია და თავისთავად ცხადია, ის მოისურვებდა ხელისუფლების რეალურად ხელში აღებას. ამიტომ მან თანდათანობით სასახლეში შეძლო მხარდამჭერების მოპოვება და თავისი პოზიციების გაძლიერება, რომ რამენაირად თავისი სიმამრი მოიშურებინა აი ამ თანამდებობიდან, ანუ რეალურად ჩამოეგდო შეიძლება თქვა. აი ეს საინტერესო და უცნაური სიტუაცია, კონსტანტინე კი არის დე იურე მმართველი, მაგრამ ფაქტობრივად რომ შეძლოს ხელისუფლების ხელში აღება, აი ძალიან დიდი და სხვადასხვა
ბევრი მცდელობის შედეგად შეძლო და მოახერხა მან ეს 955 წელს. 955 წელს რომანოსი მოაშორეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ხელისუფლებას. ის აიძულეს, ბერად აღკვეცილიყო, გაუშვეს კუნძულ პროტი, პროტექტნება, ანუ პირველი კუნძული, ესე თარგმნება დაახლოებით, სადაც ის რამდენიმე წლის შემდეგ აღესრულა კიდე. და ასე დაანგვარებს 955-დან 959 წლამდე, ეს არის კონსტანტინეს ერთპიროვნული მმართველობის წლები.